ეს რიცხვითი ღერძია. ამოიცანი ოთხკუთხედის ქვეშ დამალული რიცხვი და დაასახელე. რომელი რიცხვი იმალება იისფერი ოთხკუთხედის ქვეშ? იისფერი ოთხკუთხედის ქვეშ იმალება, დიახ, რა თქმა უნდა, 5 იმალება. რომელი რიცხვი იმალება ნაცრისფერი ოთხკუთხედის ქვეშ? ნაცრისფერი ოთხკუთხედის ქვეშ იმალება 7, რა თქმა უნდა, 7. რომელი რიცხვი იმალება ყავისფერი ოთხკუთხედის ქვეშ? ყავისფერი ოთხკუთხედის ქვეშ იმალება 9, რა თქმა უნდა, 9. და რომელი რიცხვი იმალება ყვითელი ოთხკუთხედის ქვეშ? ყვითელი ოთხკუთხედის ქვეშ იმალება, დიახ, 12, რა თქმა უნდა, 12. და რომელი რიცხვი იმალება ლურჯი ოთხკუთხედის ქვეშ? ლურჯი ოთხკუთხედის ქვეშ იმალება, რა თქმა უნდა, 13 იმალება. რომელი რიცხვი იმალება მწვანე ოთხკუთხედის ქვეშ? მწვანე ოთხკუთხედის ქვეშ, რა თქმა უნდა, იმალება 13-ის მომდევნო რიცხვი. და როგორ უნდა მივიღოთ 13-ის მომდევნო რიცხვი? შენ იცი რომ მომდევნო რიცხვი რომ მიიღო, წინა რიცხვს უნდა დაამატო 1. ავიღოთ 13 ჭხირი. 13 ჭხირი, დიახ, 13 შედგება 1 ათეულისა და 3 ერთეულისაგან. დავამატოთ 1. 1 ათეულს და 3 ერთეულს დავამატეთ 1 და მივიღეთ 1 ათეული და 4 ერთეული. 1 ათეული და 4 ერთეული არის 14, ანუ 14. ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის 14. მივესალმოთ ბავშვებო. გამარჯობა 14. 14-ში 1 ათეული და 4 ერთეულია. მობრძანდა 14 და საჩუქრები მოგვიტანა. რამდენი ლარი მოიტანა 14-მა? დავთვალოთ. 14-მა მოიტანა 1 ათლარიანი და 4 ცალი ლარიანი. დაითვალეთ ჩემთან ერთად. 10, 11, 12, 13, 14. 14-მა 14 ლარი მოიტანა. რამდენი ბაფთა მოიტანა 14-მა? დავთვალოთ. რამდენი მწვანე ბაფთაა? დაითვალეთ ჩემთან ერთად. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. 10 მწვანე ბაფთა მოიტანა 14-მა. და ვარდისფერი ბაფთა რამდენია? დაითვალეთ ჩემთან ერთად. 1, 2, 3, 4. 14-ს 10 მწვანე, ანუ 1 ათეული მწვანე ბაფთა და კიდევ 4 ერთეული ვარდისფერი ბაფთა მოუტანია. 1 ათეული და 4 ერთეული არის 14, რიცხვი 14. გამოდის 14-ს 14 ბაფთა მოუტანია. რამდენი მსხალი მოიტანა 14-მა? დავთვალოთ. ჯერ ყვითელი მსხლები დავთვალოთ. დათვალეთ ჩემთან ერთად. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. 10 ყვითელი მსხალი მოიტანა 14-მა. ახლა მწვანე მსხლები დავთვალოთ. 1, 2, 3, 4. გამოდის რომ 14-მა 1 ათეული ყვითელი, 1 ათეული ყვითელი და 4 ერთეული მწვანე მსხალი მოიტანა. 1 ათეული და 4 ერთეული არის რიცხვი 14. 14-მა 14 მსხალი მოიტანა.
14 შედგება 10-ისა და 4-ისაგან. 14 ტოლია 10 პლუს 4. 14 არის 1 ათეულისა და 4 ერთეულის ჯამი. შევასრულოთ დავალება. ვკითხულობ დავალებას. კიდევ რამდენი სხივი უნდა მივხატონ მზეს, რომ ჯამში 14 სხივი ჰქონდეს? ვკითხულობ კიდევ ერთხელ. კიდევ რამდენი სხივი უნდა მივხატონ მზეს, რომ ჯამში 14 სხივი ჰქონდეს? როგორ შევასრულოთ დავალება? ჯამში რომ 14 სხივი ჰქონდეს მზეს, რა უნდა ვიცოდეთ? დავითვალოთ ნახატზე რამდენი სხივი აქვს მზეს. დავითვალოთ 1 2 3 4 5 6 7 8 9. მზე 9 თვალაა, 9 სხივი აქვს მას. მოდით 9 შევავსოთ 14-მდე. 9 სხივი შევავსოთ 14-მდე. მივხატოთ სხივები 9. დაითვალეთ ჩემთან ერთად 10 11 12 13 14. ეხლა ჩვენი მიხატული სხივები დავთვალოთ 1 2 3 4 5. რამდენი სხივი მიგვიხატია? 5. რა თქმა უნდა 5. რამდენი სხივი ჰქონდა თავდაპირველად მზეს? გაიხსენე? მზეს თავდაპირველად 9 სხივი ჰქონდა. ჩვენ მივახატეთ 5. სულ გამოვიდა 14 სხივი. შევასრულოთ დავალება. დავალება მათემატიკის რვეულშია. თავი 4, პარაგრაფი 3, რიცხვები 14, 15, 16. დავალება პირველი. შეავსეთ სამკუთხედის წვერები ნიმუშის მიხედვით. დავაკვირდეთ ნიმუშს, პირველ სამკუთხედს. სამკუთხედის ზედა წვეროზე მიწერილი არის რიცხვი 14. მარცხენა წვეროზე ერთიანი, ხოლო მარჯვენაზე მინიშნებულია 13. ამ დავალებას იოლად შევასრულებთ თუ დავიხმართ ფერად რგოლებს, ან ღიმილებს, ან ჩხირებს. მე შევარჩევ ჩხირებს. სამკუთხედის ზედა წვეროზე მიწერილია 14, ამიტომ ავიღებ 14 ჩხირს. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14. მარცხნივ მიწერილია რიცხვი ციფრი 1, ხო? 1. შესაბამისი რაოდენობას ეხლა შემოვხაზავ, ანუ 1 ცალ ჩხირს, თქვენ შეგიძლიათ აიღოთ და მარცხნივ გადადოთ 1 ჩხირი, ხოლო დავითვალოთ მარჯვნივ რამდენი დაგვრჩება, ანუ შემოხაზულის გარეშე რამდენი ჩხირი დაგვრჩა. დავითვალოთ ერთად 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13. მარჯვენა წვეროსთან უნდა მივაწეროთ რიცხვი 13. რიცხვი 13. ეს იმას ნიშნავს, რომ 14 შედგება 1-ის და 13-ისგან, ან 13-ისგან და 1-ისგან. ეს დავალება შენს რვეულშიც შეასრულე. გავაგრძელოთ. ეხლა შევავსოთ მეორე სამკუთხედი. დავაკვირდეთ აბა მეორე სამკუთხედს რა აწერია ზედა წვეროზე. მეორე სამკუთხედსაც აწერია 14. ამიტომ უნდა ავიღო რამდენი? დიახ, 14 ჩხირი უნდა ავიღო. 1 2 3
4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14. მარცხენა წვეროზე მიწერილი აქვს რიცხვი 10, ხო? ამიტომ 10 ჭხირი, ესე იგი 14-დან 10 ჭხირი უნდა გადავდო მარცხნივ. ან შემოვხაზო 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10. ეხლა 10 ჭხირს შემოვხაზავ მე და ვნახოთ რამდენი დაგვრჩება. დავთვალოთ აბა ერთად 1, 2, 3, 4. მას სამკუთხედის მარჯვენა წვეროზე უნდა მივაწერო 4-იანი, ხო? 4-იანი. ეს იმას ნიშნავს, რომ 14 შედგება 10-ისა და 4-ისაგან. 10-ს დაამატე 4 არის 14 და 4-ს დაამატე 10 არის 14. ეს დავალება შენს როლში შეასრულე. ჩვენ გავაგრძელოთ შემდეგი სამკუთხედი გავარჯვეთ. ახლა მესამე სამკუთხედი როგორ შევავსოთ? დააკვირდით მესამე სამკუთხედს. მესამე სამკუთხედს წვეროზე აწერია 14, ხო? ამასაც ამიტომ უნდა ავიღოთ რამდენი? დიახ, 14 ჭხირი უნდა ავიღო. ახლა მე დავითვალოთ ჩემთან ერთად 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14. სამკუთხედის მარცხენა წვეროზე მიწერილია ციფრი 5. ამიტომ 5 ჭხირი უნდა ავიღოთ და გადავდოთ მარცხნივ, ან უბრალოდ შემოვხაზოთ. მე შემოვხაზავ 1, 2, 3, 4, 5. და ვნახოთ რამდენი დამრჩება შემოხაზულის გარეთ, რამდენი დარჩება. დავითვალოთ ერთად 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9. ესე იგი სამკუთხედის მარჯვენა კუთხეში მარჯვენა წვეროსთან უნდა მივაწერო 9-იანი, ხო? 9-იანი. ეს იმას ნიშნავს, რომ 14 შედგება რისგან? 5-ისა და 9-ისაგან, ან 9-ისა და 5-ისაგან. რას ნიშნავს ეს? 5-ს დავამატოთ 9, იქნება რამდენი? დიახ, 14 და 9-ს რომ 5 დავამატოთ, 9-ს რომ დავამატოთ 5, იქნება 14. თუ ყველაფერი გასაგებია, გააგრძელე და შემდეგი სამკუთხედები შენ თვითონ შეავსე. გაკვეთილის დასაწყისში მე გითხარით, რომ გვესტუმრებოდა თქვენი საყვარელი მულტფილმის გმირი. აბა დავაკვირდეთ კარგად, ეხლა რომელი გმირი გვესტუმრა, დავაკვირდეთ კარგად და ამოვიცნოთ. გაკვეთილის ბოლოს კი საჩუქარი გელოდებათ. ნახოთ, აბა ვნახოთ.